საქართველოს უკრაინა აინტერესებს აგვისტოს ომის თემა მისე ჩაიარა განცხადება არ გაუკეთებია. Ამის შესახებ მესამე პრეზიდენტის ადვოკატი აცხადებს. Შიდა პოლიტიკისგან დისტანცირება და აქცენტი ჯანმრთელობის მდგომარეობაზე. Საქართველოს ადვოკატების თქმით, გადაწყვეტილება უკვე მიღებულია და მესამე პრეზიდენტის სამედიცინო ექსპერტიზის პროცესში უცხოელი სპეციალისტები ჩაერთვებიან. Ამისთვის კი ჯანდაცვის სამინისტროს შესაბამისი ნებართვაა საჭირო. Ამერიკელი ექიმების შემოსვლამდე კი ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმდება. Მე ასეთი გამხდარი არასდროს მინახავს ზონაში. Კლავი კლებს ეს მიტროპოლიტ ნიკოლოზის სიტყვებია. Სასულიერო პირმა მიხეილ სააკაშვილი ვივამედში მოინახულა და ეთანხმება აზრს იმის შესახებ, რომ სააკაშვილის სამკურნალოდ ქვეყნიდან გაყვანა აუცილებელია. Როდის ექნება ჯანდაცვის სამინისტროს პასუხი პროცესში უცხოელი სპეციალისტების ჩართვაზე? Კვანცა გავაშელი გვიერთდება დეტალებით. Ვახო, ამიმართულებით მიხეილ სააკაშვილის ადვოკატებს ოპტიმისტური მოლოდინები აქვთ. Ისინი ფიქრობენ, რომ უწყება არ გააჭიანურებს პროცესებს და დროულად გასცემს მათ შეკითხვას პასუხს, ანუ გაირკვევა, მიეცემათ თუ არა ამერიკელ ექიმებს საქართველოში ჩამოსვლისა და მიხეილ სააკაშვილის მონახულების უფლება. Როგორც ადვოკატი ვარაუდობს, თვის ბოლომდე მოხერხდება, რომ შედგეს ეს ვიზიტი. მიხეილ სააკაშვილს ორჯერ ნახავენ ამერიკელი ექიმები, საუბარია ნევროლოგზე, გასტროენტერელოგზე და ასევე ფსიქიატრზე. Ამის შემდეგ ექიმები უკვე მოამზადებენ სასამართლოს სამედიცინო დასკვნას ქართველ კოლეგებთან ერთად. Ასევე ადვოკატის განცხადებით, თვის ბოლომდე იგი მიმართავს სასამართლოს და დასკვნის შინაარსის გათვალისწინებით შესაძლოა, რომ მან საშელის გადავადების შუამდგომლობით მიმართოს მოსამართლეს. Მიხეილ სააკაშვილს ამერიკელი ექიმები და შვეიცარიელი სასამართლო სამედიცინო ექსპერტი სავარაუდოდ რამდენიმე კვირაში მოინახულებენ. Მედიკოსების ლიცენზიების აღიარებაზე ჯანდაცვის სამინისტროს რეგულირების სააგენტომ მუშაობა დაიწყო. ექიმები სააკაშვილს კლინიკაში შეხვდებიან. შესაძლოა მათი დავალებით რამდენიმე კვლევა განმეორებით დაინიშნოს. Პირველი მითხრა, რომ ჯანმრთელობის კუთხით კარგად ვერ არის, ანუ ესდებია სისხლმიცაც, ნერვები ქონდა მაღალი, კიდე რაღაც ანთებითი პროცესი აქვს. Ამას გამითარებული ექიმები აქციან ყურადებას და ნუ დაინტერესდა ამ ამერიკელი ექსპერტებზე ჯანდაცვის სამინისტროს ნებართვას ჩანობის თუ ისევია და როგორ და რა ხდება ამ პროცედურების კუთხით. ძირითადად აი ამაზე იყო საუბარი. ორთვიანი პაუზის შემდეგ პატიმარი პრეზიდენტი დღეს ახალქალაქის კუმურდოსა და კარის მიტროპოლიტმა მოინახულა. მეუფე ნიკოლოზის თქმით, სააკაშვილი კიდევ უფრო გახდა. მიტროპოლიტი ფიქრობს, რომ სააკაშვილს საზღვარგარეთ მკურნალობა ესაჭიროება. წმინდანებზე ვისაუბრეთ, მოუყევი კიდევ რა თავგადასავლები გადაგდო ამ ზაფხულს, ძალიან ვახალი სეამთი. კარგი ამბები მოუყე. პირველი რომ შევედი, რაც დავინახე, ნუ მე ესეთი გამხდარი არასოდეს არ მინდა. კიდევ უფრო გახდა ვიდრე. ისე იგი, რაც აქაურ კლინიკაში ხო? 11 კილომა დაკლებული. ყველამ ხო ვიცით ეს, რომ ეს არის აბსოლუტურად წინდაცვის პოლიტიკური გადაწყვეტილება, როგორ გაგრძელდება მიხეილ სააკაშვილის კურნალობა. მე ვფიქრობ, რომ აუცილებელია მისი კურნალობა საფუძველზე. სააკაშვილს ჯერ კიდევ არ უთქვამ სტოვებს თუ არა ქართულ პოლიტიკას. ამის თაობაზე რამდენიმე კვირის წინ მისმა ადვოკატებმა ისაუბრეს. მესამე პრეზიდენტმა სოციალურ ქსელში უკრაინის თემაზე განცხადება გაავრცელა. სამაგიეროდ არაფერი უთქვამს აგვისტოს ომის 14 წლის თავზე. ინტერესების დამცველების ნათქვამის არ შეერა სააკაშვილის თანაგუნდელების ნაწილს. რამდენიმე ასე ვთქვათ ადვოკატის განცხადებიდან არ ვიმსჯელებდი, იმიტომ რომ წარმოუდგენელია მიხეილ სააკაშვილის განცხადება საქართველოსგან უბრალოდ. მე ვფიქრობ, რომ არ არის ის ფაქტი, რომელიც რეალურად არის რეალური. ნეტარ არიან მორწმუნენი ნაციონალურ მოძრაობას, რაც შეეხება უკრაინის თემები აინტერესებს და საქართველოს აგვისტოს ომის თემა მისე ჩაიერა ერთი განცხადება გაუკეთებია. დიდი გაურკვევლობაა ნაციონალურ მოძრაობაში ფორმალურ და რეალურ ლიდერებს შორის არის ქაოსი და ელემენტარულად ის ვერ გაურკვევიათ ვინ მიდის პოლიტიკიდან და ვინ მოდის პოლიტიკაში მათი წარმომადგენელი. ანუ სააკაშვილი პოლიტიკურ გეგმებზე ოჯახის წევრებთანაც არ საუბრობს. გიული ალასანიას თქმით, მისთვის ახლა მთავარი ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესება. ერთადერთი ჩვენი საუბარი არის ხო ხუმე აი ექიმებს და რო ექიმები უნდა ჩამოვიდნენ, რო აი როდის ჩამოვლენ, აი ეს ყველაზე აქტუალური ხა ეს არის ჩვენთვის. მიხეილ სააკაშვილის პოლიტიკური გეგმები კლინიკა ვივამედში ლევან ხაბეიშვილს უნდა გაერკვია. ის მესამე პრეზიდენტის მონახულებას ჯერ კიდევ 29 ივლისს გეგმავდა. თუმცა კლინიკაში პატიმარ პრეზიდენტთან ამ დრომდე არ შესულა.